Komerdulli განაშენიანების გეგმა და არქიტექტურული დიზაინი მომზადდა. Პროექტი 4-ვე სეზონზე სპორტული ტურიზმის კუთხით მნიშვნელოვანი ცენტრის განვითარებას ითვალისწინებს. Იგი საზოგადოებას უკვე წარუდგინეს. Პროექტის ფარგლებში მსოფლიო წამყვანმა საკონსულტაციო კომპანიამ Pro Project-მა ჩაატარა კვლევა, რომლის მიხედვითაც ქობულეთი და ბათუმი შეირჩა რეგიონში სპორტული ტურიზმის განვითარებისთვის საუკეთესო ადგილებად. Ფიქრობთ, რომ გომარდულს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, განსაკუთრებულად სპორტული ტურიზმის, wellness ტურიზმის, გამაჯანსაღებელი ტურიზმის მიმართულებით და დღევანდელი პრეზენტაციამ ცხადყო, რომ გომარდულს შეუძლია ტექნიკური ეკონომიკური კვლევის საფუძველზე საინტერესო გახდეს კერძო სექტორისთვის. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი საქმე გასაკეთებელი მომავალში, იმისთვის, რომ საბოლოოდ მივიდეთ ჩვენს მივახციოთ ჩვენს მიზანს და საქართველოს სპორტული ტურიზმის მიმართულებით სოფლიო რუკაზე დავსვათ როგორც ერთ-ერთ ყველაზე ძირითად და მნიშვნელოვან დანიშნულების ადგილად.